ჩვენი მაყურებელი ელოდება შესავალს, ელოდება ევროპარლამენტის რეზოლუციის შეფასებას, დეტალურ ანალიზს, რა ფაქტობრივი უზუსტობები იყო ტექსტში, როგორ ვისი ინტენსიური მუშაობის შედეგად შევიდა დოკუმენტში ესა თუ ის შესწორება და ვთქვათ სიმართლე რომ ჩვენ ამისთვის მზად ვართ, მოვემზადეთ, მაგრამ იმდენად დიდია უსამართლობის განცდა იმის გამო, რაც ახლა ხდება, რომ ვფიქრობ, ჩვენ მოგვიწევს ჩვენი ტრადიციული ფორმატის დარღვევა. მიზეზი მარტივია. მთავარი ის არის, რომ აი ამ ტექსტს, რომელზეც უნდა გველაპარაკა, ჰქვია, ასე რომ საქართველოში მედიის თავისუფლებების დარღვევასა და ჟურნალისტების უსაფრთხოებაზე. და აი აქ როგორ უნდა ვილაპარაკოთ ამაზე სერიოზულად? Magda, principiul că tăcmebi rezoluția media care muze brude sarcis principiul se fuzneba să acasuli romelici imediz darbe vis president obisnulepși cuvela opozițiuri media chmis chachșo bistam coetia. Stărit media ze rezoluția și am ochsene bulder as tavaria să zgorgaret misam curnalu gada cu anasit choven procuror guaram ias romelici imediz darbe vas schwaga martle vas verudzeb ni de garda arhis subiectoro bisa. Ahla media ce am bulis mante itmo ochsene evenda am statusita gindai jeret gindara milionobit dolaris mintus ველიკაზერაშვილი ახლა მედია დევნილად ითვლება. კანდელაკმა სამადაშვილმა და სხვებმა რა ცნობებიც არ უნდა მიაწოდონ ევროპარლამენტარებს ამ ქვეყანაში ყველამიწი სიმართლე და მას არავინ დაივიწყებს ფაქტები თავად ამბობენ სათქმელს და ეს იმედის პასუხია. Să-i aflați, în telecompania imetan, cu special razmis Zalebia, mobilizebuli sini, cu ce muici, în telecompania imeci. Sănăm drumul meu martaut, cu el s-a cartoloși, de s-a zvorbit, s-a cartoloși, s-a zvorbit, s-a elciunus, dar ne s-a cartoloși, cu el s-a zvorbit, am dictatura, s-a tirat în ieșirea cerus. Maurice Mistele Uzieș, Maurice Mistele Uzieș, te rog să se aștepte la Არის დღეს იმედის სათქმელი და იქნება ყოველთვის, როდესაც მედიის შეზღუდვაზე იქნება ლაპარაკი. Ვფიქრობ, ამაზე მეც და ამაზე გასაგებად ჩვენ ვერ გამოვხატავდით დამოკიდებულებას ახლა მიმდინარე მოვლენების მიმართ.